Ჩვენი სტუმარია ექიმი, პულმონოლოგი კახა ვაჭარაძე. დილამშვიდობისა, ბატონო კახა, დიდი მადლობა მოგზანებისათვის. Моклет гависаубрет. Хо, гависаубрет. Сам вообще მოვიდოდი და ცოტა. ჩერწყენილი ვიზვარ ბატონ კახასთან, იმიტომ რომ აი, რომელი მე ეწევით და ჩვენ აი. თქვენ თუ ეწეოდით თამბაქოს ოდესმე. არასდროს არ მომიწევია ცხოვრებაში, არც სტუდენტობის პერიოდში, არც როდესაც ექიმი გავხდი და მთელი ჩემი ცხოვრება, რაც მიუძღვენი მედიცინას, ალბათ პროპაგანდას უწევთ ჯანსაღი ცხოვრების წეს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია იმდენად რამდენადაც აქ არის საუბარი ჩვენი მომავალი თაობის ჯანმრთელობაზე, თაობის რომელმაც უნდა გააგრძელოს თავისი მშობლების საქმე და ის საქმე, რასაც ქვია ქვეყნის და პირადად მისი ოჯახის ბედნიერება და ჯანმრთელობა. არა და პროპაგანდას მეც კი უწევ. ჯანმრთელობის ხორების წეს მაგრამ არ გამომდის ეს თამბაქოს ამბავი. А ჩვენ საუბრობდით სტატისტიკაზე, სანამ შევიდოდით ეთერში, თე რომ გავაჟღეროთ ეს საშიში სტატისტიკა. ძალიან კი დამოსვენა, ხო? ძალიან კი. კი ბატონო, ძალიან რთულია ამ სტატისტიკის გაჟღერება, მით უმეტეს, როდესაც აუდიტორია გვისმენს და მინდა კიდევ ერთხელ თქვენი ეთერით მივესალმო იმ დიდ აუდიტორიას, რომელიც თქვენ გისმენთ და დიდი მადლობა გადაგიხადოთ იმ საქმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდისთვის უპირველეს ყოვლისა. როგორც პულმონოლოგი, როგორც ფტიზიატრი, თორაკალური ქირურგი, ანუ ადამიანი, რომელიც ცხოვრება მოვაწევებ ამ სფეროში, მინდა პირდაპირ მოგახსენოთ, რომ თამბაქოს მოხმარების მხრივ საქართველოს სამწუხაროდ უჭირავს ერთ-ერთი ლიდერი პოზიცია. როგორც ევროპაში, ისე მსოფლიოში. როგორც ქალბატონების მხრივ, ასევე პირველ ხუთეულში გავდივართ, რაც ჩვენ და სამწუხარო ძალიან ცუდი სტატისტიკური მაჩვენებლებია. ამასთან მოყვება ის ქართულებები, რასაც ქვია სიკვდილიანობა, რასაც ქვია ინვალიდობა, რასაც ქვია უდიდესი ეკონომიური ხარჯი, რაც თითოეულ ოჯახზეა, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ წეველი საშუალო თვიური ბიუჯეტი შეადგენს გადახდილი თამბაქოში და სიგარეტში დაახლოებით 300-დან 1000 ლარამდე. ეს საკმაოდ მაღალი ციფრია. გააჩნია თუ რამდენს ეწევა, მით უმეტეს თუ განვითავლისწინებთ ჩვენ თამბაქოს ფას, სიგარეტის, რომელმაც მოიმატა. აქედან გამომდინარე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ თუ რაოდენი თანხას იხდის ადამიანის იმაში, რომ თავი დაიანვიძო და იმოლოს ერთ ყიდვაზე. მოგახსენებ. რაც შეეხება ამ სიგარეტს, მას შემდეგ რაც ევროპაში შემოვიდა ამერიკიდან თამბაქო, მის შემდეგ ეს გარდაიქმნა გლობალურ პრობლემად. პრობლემას, რომელსაც დღესაც ებდის კაცობრიობა და სამწუხაროდ მისი გადაჭრის გზები ჯერ კიდევ არ აჩანს. ეწევა მილიარდი ადამიანი, რაც სტატისტიკურად ცნობილია, ანუ ყოველი მერვე მსოფლიოში. რაც შეეხება ახალგაზრდებს, სკოლის მოსწავლეებს, სტატისტიკურად ყოველი მეშვიდე მერვე მოსწავლე ეწევა უფროსი კლასების, ესეც შემაშფოთებელია, რასაკვირველია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ როდესაც პაციენტები ეწევიან, ისინი აყენებენ ზიანს არა მარტო საკუთარ თავს, არამედ გარემოს. მაგალითისთვის შეგვიძლია მოიყვანოთ, რომ თამბაქოს მოწევის დროს 25% უკვალოდ იწვება, 25% რჩება სასუნთ გზებში და 50% გამოიყოფა გარეთ. ანუ რეალურად ჩვენ გარემოს უფრო მეტ ზიანს ვაყენებ და ჩვენ გარჩევ მყოფ ადამიანებს, ვიდრე საკუთარ თავს. სწორედ ამიტომ დაუშვებელია ჯერ ერთი სიგარეტის მოწევა და განსაკუთრებით იმ ბწყინვალე ადგილებში, რაც საქართველოს მდიდარია. ეს არის ჩვენი კურორტები, ეს არის მთის თუ ზღვის კურორტები, სადაც ჩვენ ვაბინძურებთ გარემოს. აი, კარგად იყო ნათქვამი, რომ გარემოს დაბინძურება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი როლს თამაშობს ჩვენი მომავალ ჯანმრთელობაში, ჩვენი მომავალ თაობის. და აქ უდიდეს როლს თამაშობს გარდა, ასე ვთქვათ, მანქანების, ავტომობილების გამონაბოლქვისა, რაც პირველ ადგილზეა ჩვენ ქვეყანაში, ვინაიდან საწარმოების დახურვით ერთი მხოლოდ 3%-ით შემცირდა გამონაბოლქვი. კი ბატონო, 70-ზე მეტი პროცენტი ეს მოდის ძირითადად ავტომობილების გამონაბოლქვი. ამას ემატება კიდევ გარემოს დაბინძურება, ამას ემატება თამბაქო და ასე შემდეგ. ბატონო კახა, რა მინდა კითხოთ, ხშირად არის საზოგადოებაში და მითები ვრცელდება ხოლმე და მაინტერესებს რამდენად მითია ეს. რომ მაი ამბობენ ესე ძან ისე რომ ვისაუბროთ რა ყოველდღიური ენით, რაღაცას უშვებიან მაგას სიგარეტზეა საუბარი, რაც იწვევს იმას, რომ ერანებებ თავს და რაღაცა
და თან ანუ რანდაიმი მარკეტინგია ხა წარმოიდგინე რომ ყველა კომპანია თუ რაღაც ის დაცებულება რომელიც უშვებს პროდუქტს აწერს რომ ეს არის საუკეთესო თავის სფერო ყველაზე კარგია მობძანდით იყიდე და ასე შემდეგ ერთადერთი პროდუქტია რომელსაც პირდაპირ აწერია რომ მოწევა კლავს ან სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემებს შენ მაინც მიდიხარ და ყიდულობ ანუ ერთადერთი პროდუქტია რა სიკვდილში იხდი ფულს ფაქტიურად რა და არის ის რაღაცა მართლა რასაც უშუები ეს რაღაცა ალბათ უფრო ნიკოტინია ჩემი აზრით არა სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებით აღნიშნულია რომ თამბაქო და სიგარეტი არის ერთადერთი პროდუქტი სოფლიოში რომელსაც სიკვდილის სახით მოქალაქე ყიდულობს ანუ სხვა პროდუქტი ესეთი არ არსებობს ის თვით ნებურად საკუთარი ნებით ყიდულობს პროდუქტს რომელიც მას კლავს ეს ენითა უწერელი ფაქტია და რაც შეეხება მას მინარევებს პირდაპირ გეტყვით გარდა ნიკოტინისა ის შეიცავს დაახლოებით 180-მდე მავნე ნივთიერებას ხოლო თვით თამბაქოს ფურცელი შეიცავს 2500 სხვადასხვა ქიმიურ ნივთიერებას და ხოლოდ მისი მოწევის და წვის შემდეგ ბოლში გამოიყოფა ხორმაგდება ეს მისი ნივთიერებების რაოდენობა უცხოდა დაახლოებით 5000-მდე ადის ეხლა წარმოიდგინეთ აქედან დაახლოებით 80-დან 100-მდე არის კარცინოგენი, ანუ ონკოლოგიური დაავადების გამწვევი ფილტვის კიბო. პირველი ეს არის. რაც შეეხება აი თამბაქოს მოხმარებაზე, მოგაწვით საინტერესო ინფორმაციას, შეიძლება მოვლენებს წინ უსწრებ, მაგრამ მინდა რომ ჩვენ აუდიტორია მიცოდეს. მხოლოდ ხუთი რო იძახიან, აი ახლა იძახის რომ დავანებე თავი მწეველობას, დავანებე თავი, მაგრამ მე ისევ დავიწყე. სტატისტიკა არის ძალიან საინტერესო. 5-დან 7% მოსახლეობის თვითნებურად ანებებს სიგარეტის მოწევას თავს. 45%-მდე ანებებს მხოლოდ სხვადასხვა მედიკამენტოზური საშუალებებით, ანუ დამხმარესა ჩამნაცვლებელი საშუალებებით და 50% ვერაზროს ვერ ანებებს სიგარეტის თავს მოწევას. აი ესეთ სტატისტიკა, ეს არის ზუსტად იმ ნივთიერების გავლენა, რომელიც დღეს არის სიგარეტში და თამბაქოში. ის ასე ვთქვათ, გათანასწორებულია მსუბუქი მოხმარების ნარკოტიკთან, ამიტომაც აქვთ აი ხშირად გაიგიათ, როდესაც თამბაქოს მოწევას თავს ანებებს ჩვენი მოქალაქე, არა მარტო საქართველოსი, სოფლიო სტატისტიკა, ის ხდება უფრო აგრესიული, ამიტომაც ხშირად იძახიან, რომ რატომ ეს არის ჩვეულებრივი აბსტინენციის სინდრომი, რა განაპირობებს მას, ანუ შეჩვევის სინდრომი. განაპირობებს ის ნივთიერები, რომელიც უშუალოდ მასში არის შემცველობაში და მისი თავის დანებება ძალიან ძნელია. თუმცა მეორენაირი სტატისტიკაც არსებობს ჩვენთან, როგორც ექიმებთან, რომ მაგალითად, როდესაც პაციენტს ემართება მიოკარდიუმის ინფარქტი, ან ფილტვის კიბო, ან თქვათ ინსულტი, ან სხვა კარდიოვასკულარული თუ რესპირაციული დაავადების პრობლემები, ამ შემთხვევაში ისინი უცბად ანებებენ თავს სიგარეტს. ანუ ქვეცნობიერად ერთვება დამცველი მექანიზმები. ანუ ამის რისი თქმა მინდა? ის რომ შესაძლებელი ყოფილა ამ სენზე თავის დანებება. აუცილებლად არ უნდა მოხდეს კატაკლიზმა და რაღაც პრობლემა შეიქმნას, რომ ჩვენ თავი დავანებოთ მას. ზოგიჭირი მარგებელია სინდრომია ეგ ამბავი მე მგონი. ფასების ზრდა აღნიშნეთ დასაწყისში და ამან თუ იქონია რაიმე ცვლილება მონაცემებში გავლენა გაენებებინათ. მოგახსენებთ. ეს არის ძალიან საინტერესო თემა. 2018 წლის მაისის თვიდან საქართველოში შემოვიდა კანონი თამბაქოს მოხმარების შესახებ, სადაც იკრძალება დახურულ სფეროში მოწოდა და ერთ-ერთი ამ კანონის მონაწილე მეც გახდი და რაც სიამაყით შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ სულ პატარა წვლილი მაქვს შეტანილი ჩვენი ერის ჯანმრთელობაში იმ დიდ გუნდთან ერთად, რომელმაც იმუშავა ამ პროექტზე. საბედნიეროდ შემცირდა უკვე მოწევა და მე თქვენ გეტყვით საინტერესო სტატისტიკას. ამერიკულ შეერთებულ შტატებში, როდესაც გამოვიდა კანონი სიგარეტზე შეზღუდვის შესახებ, 50% შემცირდა ფილტვის კიბო შემთხვევები. ძალიან შთამბეჭდავი მაჩვენებელია. აქედან გამომდინარე კიდევ ერთს ვიტყვი, აი განსაკუთრებით ისეთ პატარა რელაქსის სახით, რომ ჩავერთოთ. თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ ძველი რეკლამა მალბოროსის სამი კოვბოი არის გამოსახული, თუ გახსოვთ. ეს არის მილერი, მაკლარენი და მაკნილი. და სამწუხაროდ 1982-დან 1995 წლამდე სამივე გარდაიცვალა, ორი მათგანი გარდაიცვალა ფილტვის კიბოთი, ხოლო ერთი ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებით. აი ნათელი მაგალითი იმის, თქვენ ძალიან კარგად ვესტერნებში ალბათ გინახიათ ესეთი ლამაზ სურათები, ხო, ამ კოვბოების. აი ეს იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც აქტიურ რეკლამას უწევდნენ თამბაქოს წეველობას და კონკრეტულად მალბოროს. აქედან გამომდინარე, მინდა ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ სიგარეტის მოწევა დღემდე რჩება გლობალურ გადაუჭრელ პრობლემად. და კიდევ ერთს გაუსვავდი, რომ 80% წეველების
არიან განვითარებად ქვეყნებში, არა განვითარებულში, არამედ განვითარებაში. ალბათ ეს დასაფიქრებელი ფაქტია, თუ წამყვანი ქვეყნები აღარ ეწევიან და მხოლოდ 20% ეტევა, იქ 80 მოდის განვითარებად ქვეყნებში. ხო, იქ მე ხავ ამერიკის შეერთებული შტატები ახსენე და რაღაცაა ფიქრობდით იმ დღეს მეგობრებთან საუბრობდი და როგორ აი ჰოლივუდი როგორ ჩაერთო ამ ყველაფერში, რომ თუ არ გავუსვენებ ძველ ბლოკბასტერებს, აი 2000-იანებიდან რაც ფილმებია, ფაქტიურად თუ ვინმე ეწევა იქ, ყველარი აუცილებლად უარყოფითი გმირი. Ანუ დადებითი გმირი, რომელიც აი იმძვის სამართლიანობის არასდროს არ ეწევა ჯანმრთელი და ადრე სხვა ფილმები იყო, ნუ მაფიაზე და შემდეგ ასაგებია რა. ესეც ერთ-ერთი მექანიზმი ქალაქი, სადაც ქუჩაში მიდიხარ და ქუჩაშიც არ შეიძლება მოწევა და არსებობს სპეციალური დანადგარები იაპონიაზე, ვიზახი პირადად ეს არის ამ ფაქტს და მთელი დღე შეიძლება ისე გასულიყო, რომ სიგარეტი ვერ მომეწია. Tuți ai Japonia და ჩინეთი მე მგონი ძალიან მაგრა ეწევიან რაღაც სტატისტიკა მახსოვს ადრე და რატო ვამბობ ძალიან ბევრს შემამჩნია ელექტრო სიგარეტი ეგრეთ წოდებული ახალი მოდა თუ რა რა დავარქვა და რა სიტყვით ელექტრო სიგარეტზე რამდენად მიჩვევადია რამდენად ჩამნაცვლებელია ხა სასარგებლო რო არა ვიცი თან იქ ელექტრო სიგარეტებში აი რამდენიმე სახის არის სითხე რომელშიც არის თვითონ რაღაცა ის სიგარეტი რო ჩადის კიდევ არის რაღაცა არ ვიცი ნუ და ეს რამდენად უსაფრთხო ამბავია ძალიან კარგი შეკითხვა იმიტომ რომ ჩვენ აი ამ ცირე დროში რომელიც თქვენთან მიწევთ ახლა სასიამოვნო გარემოში ყოფნა აი შევეცდებით ჩვენი აუდიტორიისთვის მაქსიმალური ინფორმაციის მიწოდება ელექტრონული სიგარეტები, საერთოდ ფილიპ მორისის მიერ წარმოებული ეს სიგარეტი, მოგესწრები ფილიპ მორისი, რატომ მათ მარკეტინგური გათვლა გააკეთეს, მიხვდნენ რომ თანამედროვე თამბაქო და სიგარეტი უკვე წამგებიან პოზიციაზეა და გადავიდნენ ახალ პროდუქტზე. ეხა ახალ პროდუქტზე, რასაც ელექტრო სიგარეტები ქვია. ძალიან დიდი სარეკლამო კომპანია მუშაობს, ეს არის. რატო გახობოდიშ ერთად უბრალოდ ბრენდების დასახელების გარო თავი შევიკავოთ პირდაპირ ეთერში დაანჩენი. უბრალოდ ერთადერთი ისინია წარმოებული. არასდროს სხვა არც არის, ამიტომაც აქ კონკურენციას არც აქვს აზრი და გამომდინარე აქედან თემა წავიდა იქითკენ რომ დაინერგა სხვადასხვა სარეკლამო საშუალებები, განსაკუთრებით აქტიურად იყვნენ ჩართული ეგრეთ წოდებული პრომო გოგონები, რომლებიც ესე იგი მიუჯდებოდნენ თქვას და ეუბნებოდნენ რომ შენ არ ახარ თანამედროვე, არ ახარ სმარტი, მაშინ უნდა მოწიო აი სიგარეტი. აღმოჩნდა რომ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ჩანაცვლებითი საშუალებებად არანაირად არ იქნა აღიარებული ელექტრონული სიგარეტი. ანუ ის მითი რომ ელექტრონული სიგარეტი ცვლის სიგარეტს აბსოლუტურად უნებელად, ეს გამორიცხულია. განსაკუთრებით სასიში არის ნიკოტინის ავსე კატრიჯები, იმიტომ რომ ნიკოტინის გარდა ის შეიცავს კარბონმონოქსიდს და კუფრს. თითოეული მათგანი ძალიან მძიმე ნივთიერებაა და მინდა გითხრათ რომ ჩვენ კლინიკაში გვაქვს ესეთი ხელსაწყო, რომელსაც ქვია კარბონმონოქსიდის, ანუ CO2-ს გამსაზღვრელი ხუთავი აირის გამსაზღვრები ამოსუნთქულ ჰაერში და ეს ძალიან კარგი ეფექტს ახდენს ჩემ პაციენტებს. თითქმის ყველას უტარებ, ამიტომაც თუ ვინმე დაინტერესდება ძალიან ხელმისაწვდომია ეს პატარა, აი როგორც გლუკოზის გამსაზღვრელი აპარატებია, გინახია ჩაქრის გამსაზღვრელი ეს. პაციენტი ჩაბერავს პატარა სპეციალურ ხელსაწყოში და პირდაპირ დაგიწერთ რამდენია თქვენ ორგანიზმში. ანუ ეს არის ის ნივთიერება, რომელსაც რომთაც ადამიანი იღუპება, ეს არის ხუთავი აირი, ხო CO2. რამდენს ეშინია მაგას ჩაბერვა? ძალიან მარტივია. რა შეეხება შემდეგ თემას, ესეც მინდა ხაზი გაუსვა, რომ სიგარეტის მოხმარება, ეს მინდა აუცილებლად ჩავატიო თქვენ გადაცემაში და მივაწოდო ინფორმაცია, რომ ხშირად არის ესეთი, რომ აი ჩემი მეგობარი არ ეწეოდა და მას დაემართა ან ფილტვის კიბო ან ტუბერკულოზი, ან ყველაზე მძიმე დაავადება ერთ-ერთი რაც სიგარეტი იწვევს, ეს არის ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადება. ეს არის მძიმე სენი, რომელიც სიგარეტის წევლობით პირდაპირ ვიტყვი, რომ იღუპება მსოფლიოში 5-დან 10 მილიონი ადამიანი. 5-დან 10 მილიონი, ხოლო ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებით 4 მილიონი ადამიანი. აქედან გამომდინარე ძალიან საინტერესოა ის, ეს ჩანაცვლები თერაპიასთან მიმართებაში, რომ არავითარ შემთხვევაში ელექტრონული სიგარეტი არ წარმოადგენს სიგარეტის ჩამდა უნებელ საშუალებას. ერთადერთი პლუსი, რაც შეიძლება ასე ვთქვათ, ჩაიწერო და არ მინდა რომ რეკლამაში გამომიდეს, ეს არის, რომ ბუნებაში არ გამოიყოფა ჰაერში ხუთავი აირი. ის არ გამოყოფს, იმიტომ რომ წვის პროდუქტი არ არის, ქაღალდი არ იწვება და შესაბამისად ხუთავი აირი არ გამოიყოფა. თუმცა დანარჩენი ყველა მავნებელი ფაქტორები, რაც სიგარეტს ზუსტად იგივე აქვს. სტატისტიკურად
electrosigaretele smochmare bicient coșii, martalia sult sotati șemțir da filtrul schibo, nagram moimata, horhi simsiunem, anu zeda sa sunt inze simsiunem, anu cigari se efecti, au smogh se neva cigare smoceva stavisi tehnologia, au smogh se neva Da, rătcoi la zet sudiac de ba meuradi cu amli da cu alia neba. Eha sau baria mesa medzet imitorul mes statistica mui cu anul ormuzat procente haierci cam mui copa. Da, amitit amle bian cu ani meugle bi, schuile bi da auzbro ti sa zuga doi bar omil cu ani garșemo. Da, psihoterapeutan vizite bi l-am dinat. Ce de gianii a zălin mugle drogui trateș. Ei baton, zălin argi kit coada. Orti sa si amunua rota profesiul care moșe carda anu monza de buli. Întrebarea da, este rat cu unii auditori este examen nicio luania. Zaiste examen nicio luania. Rudsa sau bari mii de cigarete stau vitavon nebeba. Zaiste examen caps ai bariatriule operatie bicătare bas. Zaiste charpțona asta. Multe băși. A cărtoi bian nu cu psihologe bii. Cărtoi bian im de nat ram de nat. Irda pirt seria ro tu pacient i arar imzat da mai cevul bie cu pacient e bat muixenie bian. Rom tu arari ism zat cigarete stau vis dane bebi stuis. Am șem truași chanatule bii terapia sa nu im sa cu lume zahle mesahele bzar da vasahele btum sa cuen sa aptia cu xel și sa cum argat arit armut gliniez producti an tu vin mesa interese spira da ce milia ca vesa ugru da damic avșirden. Da, am șem truași pirda pirt seria rom. Irwell Kovlisa, Adamias unda condes survili, cigarete, stui savis dane bebi. Schoașem, schoașem, efectia, dadis, zalien, double procentamde. Ake na gamul din aric, ide vertical mouțo de pita, tu pacienti, ai mes statistica moicoane, da, ide gami meore pro. Is Adamian bebi, romlebic, ets evian, maci ormos da atce rupro metia, piltuebis cronicului obstrucțiul dava debis, dava debis, șem tuebi, Oți cermetia, piltul schimbă și mtuia și da, da, holobit, orice metia tuberculozi și mtuia. Samțuharu tuberculozi, da, de bun, mama ca țebis, da, holobit, tot cum zdati procentim, țevelia. La ce e heba statistica asta, ori o desit, cât mai întâi, ori imata, calbatonibis, mier, tambacos, mohmarebis, raudenova. Când s-a putrebit, Europa s-a dat America și Ertebul state și trez piltul cronicului obstrucțiul, da, de bitanu, esm, zimi, ai empizem, albat, gagugia obstrucțiul, da, de bolus, ai jangbadit, are anisini. Modul მოხმარების რეჟიმში ამ შემთხვევაში შტატებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროპაში დღეს ქალების რაოდენობა აჭარბებს უკვე მამაკაცების რაოდენობას. Შესაბამისად, ქალის ორგანიზმი ეს არის ერთ-ერთი სისტემა, რესპირაციული სისტემა, სადაც ქალის ორგანიზმი უფრო იოლად ზიანდება თამბაქოს კვანის. Სხვა დანარჩენი საკვებ მომძრავებელი სისტემა, სისხლის მომძრავებელი ქალბატონები უფრო აქტიურები არიან და უფრო გამძლეები, აი რესპირაციული სისტემა სამწუხაროდ ქალის არ არის ადაპტირებული მწეველობასთან, ამიტომაც ის ისინი უფრო მალე ზიანდებიან და აქედან გამომდინარე მათი რეაბილიტაცია უფრო რთული ხდება. Ამიტომაც ყველაზე ჩემი რეკომენდაცია იქნება ესეთი ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ და გლობალურად ზოგადად განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობებში, მეტყველო წევლების რაოდენობა მატულობს ახალგაზრდა თაობებში. ისინი ახალგაზრდები არიან, ნოვაციურები არიან, მისწრაფი არიან ახლისკენ და უნდათ გასინჯონ. Რა არის ეს პროდუქტი? Ნუ გასინჯავთ მოკლედ მეგობრებო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი იწვევს იმ ყველაფერს, რაც ვისაუბრეთ და სტატისტიკა არის საშინლად შემოშფოთებელი. Ძალიან დიდი მადლობა.